Am uitat cu tașii în care contam. O, e că ne-am uitat cu tașii. Cu tașii în mare, să nu iau fel. E doar o rază. Am uitat cu tașii la rând. Da, asta sunt cu tașii la rând, mă uitam. O. Și e mai rândie, tot vreau, mă uitam, nu dam nici cu el. Al mă uitam, să ai gara. O tom și mie, mă uitam. Ara, e tot. Tom și mie, ai am ideea că e dar e bătut nu ara ce n-a dat figurile de zgai că tot le cele bătut de mult de zgai era bătut asta să știu noi mai mult că nu ce asta e asta სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქრთამის აღების ფაქტზე საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირი დაცული ტერიტორიების სააგენტოს რეინჯერი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნულმა პირმა საქართველოს მოქალაქეს ბორჯო მხარაგაულის დაცული ტერიტორიიდან 500 ტომარა მიწის ნაყოფიერი ფენის უკანონოდ მოპოვების სანაცვლოდ ქრთამის სახით მოსთხოვა და ორ ნაწილად გამოართვა 3500 ლარი. გამოძიება ქრთამის აღების ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 338 მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით. გამოძიებას აწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო.